Da informația romelic hamc utepși vrțel de ba sakartolo AstraZeneca ati vakcinația sa gărzelebs, ca dăzgoat ileba experta gupma ciandacui se amnistroși gamartului șehuadri șem degmiiho. Cotahnisti în Europi sunt cazri ma regulirebli sunt hridan șevit, cu AstraZeneca standa ca și rebuli dascuna. Isaris agria rebuli rogorț usa ptro vakcina romelsați. Acu se gați lebit metri sargebeli vidre riski rați adzleu sarcert, rați aradzleu sarcert cu ecană sapuzos, șecea rebuli os AstraZeneca smohmare nebismier cu ecană și. Ministr Maia Caterina Ticarețe. AstraZeneca mimet gaketebuli dascuna, ris saputvelze, ce is aris aghiarebuli rogoc usaptro vakcina, romelsats aqs gatsilebit meti sargebeli vidre riski, rats ar adzlevs artset kveqanas imis saputvels, rom shecherebuli iknes AstraZeneca-s mokhmareba nebismier kveqanashi da akidan gaumdinare, ratkoma unda sabcho miigo ertobliwi gadaqvetileba, rom sakartveloshi AstraZeneca-it vakcinatsiis protsesi შეუფერხებლად გაგრძელდება. Რა შეეხება დღეს მომხდარ და დამდგარ ფაქტს ახალგაზრდა ექთანთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა საბჭოს მთავარი სამსჯელო იყო ექთანთან მიმართებაში დამდგარი ფაქტის გაანალიზება, რის საფუძველზეც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გვერდითი მოვლენებისა მართვის კომიტეტს მივაწოდებთ ყველა საჭირო ინფორმაციას. Რეგულირების სააგენტო, როგორც იცით, დღის 4 საათზე უკვე იმყოფებოდა ადგილზე კლინიკაში და მათი მხრიდან მოხდა დეტალური შესწავლა და მოპოვება იმ გატარებული ქმედებების, რომელიც განხორციელდა კლინიკაში პაციენტთან მიმართებაში. Ყველა ეს დოკუმენტაცია გადაცემული იქნება გვერდითი მოვლენების მართვის კომიტეტისთვის და ისინი დაუყოვნებლივ დაიწყებენ ასევე ამ ფაქტის შესწავლას, რით საფუძველზეც ჩვენ მოქალაქეებს დამატებით მივაწვდით ინფორმაციას იმ მიზანშედეგობრივი კავშირის შესახებ, თუ რატომ იყო და რისგან დადგა ეს არსებული ფაქტი. Დამატებით, რაც შეეხება პაციენტს, პაციენტი გადმოყვანილი არის თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკაში და აქაც ჩვენ გვაქვს განხორციელებული დამატებითი ღონისძიებები. Კერძოდ კი ექიმების მულტიპროფილური გუნდი საღამოს 9 საათზე გამართავს ერთობლივ კონსილიუმს, რის საფუძველზეც მიიღება ასევე ერთობლივი გადაწყვეტილება იმის თაობაზე, თუ როგორი იქნება პაციენტის შემდგომი მკურნალობის ტაქტიკა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ექიმების ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ ძალიან მალე შევძლებთ და გვექნება საიმედო გამოსავალი პაციენტთან მიმართებაში.